საქართველოს ევროვიზიის ფინალში ზუსტად 23 საათზე ვენაში ევროვიზიის საიუბილეო მე-60 კონკურსის დასკვნითი საღამო დაიწყება. ნინა სუბლატი ფინალის ლიდერებს შორის მოხვდა ევროვიზიის ისტორიაში ყველაზე მასშტაბურ კონცერტს პირდაპირ ეთერში საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შემოგთავაზებთ. ეს თითქმის 2 საათნახევარში, მანამდე კი გავიგოთ რა ხდება ვენაში ამ წუთისთვის. ლიზა ციკლაური გვერდდება მოამბის ეთერში. ლიზა, გისმენთ. ევროვიზიის ფინალური ტურის დაწყებამდე დაახლოებით 2 საათი რჩება. მღელვარება მონაწილეებში დღეს განსაკუთრებულად იგრძნობა, რადგან სწორედ დღეს გაირკვევა ევროვიზია 2015 წლის გამარჯვებულის ვინაობა. ყველაფერი მზად არის შოუს დაწყებისთვის, მონაწილეებმა რეპეტიციები დილიდან გაიარეს, შემოწმებულია ყველა ტექნიკური დეტალი. რა ხდებოდა სცენაზე და კულისებში, როგორი განწყობა აქვს, ამას უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. ევროკონკურსის ფინალამდე 2 საათი რჩება. მსოფლიოსთან ერთად წლის ყველაზე მასშტაბურ შოუს განსაკუთრებით ელოდებიან ევროპის 27 ქვეყანაში. სწორედ ამდენი ფინალისტი ყავს წელს ევროვიზია 2015-ს. დიდი მოლოდინი აქვს საქართველოშიც. დღეს ყველა გულშემატკივრობს 20 წლის მომღერალ ნინა სუბლატს, რომელიც 11,000 კაციანი აუდიტორიის წინაშე სიმღერას Warrior კიდევ ერთხელ შეასრულებს. არ ნერვიულობ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი საყვარელი საქმე და არასდროს არ ვარ ხოლმე დაძაბული, პირიქით სულ რაღაც სასიამოვნოთ ვეწყობი კონცერტამდე. გამარჯვების შანსებზე მე სამწუხაროდ ვერაფერს გეტყვით, ეს ალბათ ქვეყანაზეა დამოკიდებული, მაგრამ ის რაც ჩემზე არის დამოკიდებული, ანუ რომ პერფორმანსი იყოს საუკეთესო, რა თქმა უნდა, ყველანაირად ვეცდები და ძალღონეს არ დავიშურებ იმისთვის, რომ საქართველოს არ ვიცი, უდრეკად გაუწიოს კონკურენცია ყველა ქვეყანას. ეს ერთი კვირა არასოდეს დამავიწყდება. გული მწყდება, რომ დღეს დასკვნითი დღეა, თუმცა მოუთმენლად ველი კონცერტის დაწყებას. სასიამოვნოა ამხელა აუდიტორიისა და ამდენი გულშემატკივრის წინაშე გამოსვლა. შევეცდები ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო. თავს არაჩვეულებრივად ვგრძნობ, კმაყოფილი ვარ გენერალური რეპეტიციის. ძალიან ბევრი კარგი სიმღერა და არაჩვეულებრივი კონკურსანტები არიან. შედეგებს რაც შეეხება, ალბათ ყველაფერი მაყურებლის გემოვნებაზეა დამოკიდებული. მოხიბლული ვარ ქართველი შემსრულებლითა და მისი სიმღერით. ავსტრიის დედაქალაქ ვენის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ საკონცერტო დარბაზში State Hall-ში მზადება დასკვნითი შოუსთვის უკვე 2 დღეა მიმდინარეობს. დამონტაჟდა რამდენიმე ათეული კამერა, თანამედროვე ხმის აპარატურა და განათება. კონცერტზე დასასწრები ყველა ბილეთი სრულად არის გაყიდული. მაყურებელი დარბაზის წინ დილიდან იკრიბება, მათ შორის არიან ქართველი ფანებიც. ძალიან მიხარია, რომ ნინა საგულშემატკივროდ სპეციალურად ვენაში ძალიან ბევრი ქართველი ჩამოვიდა. ეს ძალიან დიდი სტიმულია, როდესაც შენ გეხარ სცენაზე და ხედავ ქართულ დროშებს. ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც არ დაიშურა და ერთი SMS და ერთი ზარი მაინც განახორციელა საქართველოს სახელზე, მაგრამ დღეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი აქტიურობა. აქტიურად მუშაობს კონკურსის პრეს-ცენტრიც, ყოველწუთიერად იცვლება ლიდერთა სია, მაღალია მედიისა და ჟიურის აქტივობა. პრეს-ცენტრის ამ დროის მონაცემებით კონკურსის ლიდერები არიან შვედეთი და იტალია. უამრავი ხმა შემოდის, მუშაობ და ვითვლით რეიტინგებს, ძალიან დაძაბული და საინტერესო შოუ იქნება. თითოეული ზარი უმნიშვნელოვანესია კონკურსანტის საბოლოო შედეგისათვის. რამდენიმე თვიანი მზადების შემდეგ ნინა სუბლატი ევროვიზიის დასკვნითი ერთკვირიანი მარათონის ერთ-ერთი ლიდერია. პირველ ნახევარფინალურ ტურში წარმატებული გამოსვლის შემდეგ ქართულ კონკურსანტზე ბევრი დაიწერა როგორც უცხოურ პრესაში, ასევე სოციალურ ქსელში. ავსტრიის დედაქალაქში შეკრებილი მაყურებელი სუბლატის ვოკალთან ერთად მისმა გარეგნობამაც მოხიბლა. ქართველი კონკურსანტისთვის დღეს გადამწყვეტი იქნება უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების აქტიურობა. ემიგრანტებმა შოუს იმ ქვეყნის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით უნდა ადევნონ თვალი, სადაც იმყოფებიან და მითითებულ ნომერზე მოკლე ტექსტური შეტყობინებები გააგზავნონ. განწყობა არის გამარჯვებისთვის, ჩვენ ყველაფერს ვიზავთ რომ გავიმარჯვოთ, მე მინდა უთხრა იმ ქართველებს, ვინც ცხოვრობენ იმ 40 ქვეყანაში, სადაც მის ტრანსლაცია დავუმესიჯო ნინას, იმიტომ რომ ეხლა ესე როგორც არადროს ინაშიდება მხარდაჭერა ყველა ადამიანის, ნებისმიერი SMS-ი არის გადამწყვეტი. შესაბამისად დავგვიმესიჯეთ და ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი მზად არის, რომ უმასპინძლოს 2016 წელს ევროვიზია საქართველოს იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავიმარჯვეთ. State Hall-ის სცენაზე ნინა სუბლატი დღეს 23 ნომრად გამოვა. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის მაყურებელი საიუბილეო მე-60 ევროვიზიის ფინალს პირდაპირ ეთერში ნახავს. შოუს ტრანსლაცია 23 საათზე დაიწყება.
ნინა სუბლატი დღეს 23 ნომრად გამოვა, მაყურებელი და ჟიური ერთობლივად გამოავლენენ დღეს ევროვიზია 2015 წლის გამარჯვებულს, ასე რომ საზღვარგარეთ ცხოვრებმა ქართველებმა დღეს განსაკუთრებულად უნდა იაქტიურონ და ქართველ მონაწილეს დაუჭირონ მხარი. შოუ თბილისის დროით 11 საათზე დაიწყება და მას საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ნინა სუბლატს განსაკუთრებულად ჭირდება მხარდაჭერა, რადგან ევროვიზია 2015 წლის გამარჯვებულის ვინაობა სწორედ დღეს გახდება ცნობილი.